კარალეთის ინციდენტს გმობს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. სპეციალურ განცხადებაში წერია, რომ ძაალდობრივ აქტებში საჯარო მოხელეების მონაწილეობით ასოციაცია შეშფოთებულია. დასახელებულია ხელისუფლების კონკრეტული წარმომადგენლის გვარიც, ნაწყვეტი განცხადებიდან. მოქალაქეებისთვის ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფის მიყენებაში ქურთის თემის გამგეობის თანამშრომლის ლევან მაისურაძის მონაწილეობა სავარაუდოდ ხულიგნობის ნიშნებს შეიცავს. ზოგიერთ შემთხვევაში შესაძლოა სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებიც გამოიკვეთოს. ახალგაზრდა იურისტები შინაგან საქმეთა სამინისტროს მოუწოდებენ სასწრაფო რეაგირება მოახდინოს კარალეთის დასახლებაში მომხდარ ინციდენტზე და მშვიდობიან აქციაზე საზოგადოებრივი წესრიგი დაიცვას. გუშინდელი ფაქტის გამოძიებას მოითხოვს ასევე კოალიცია არჩევანის თავისუფლებისთვის. კოალიციის წევრები ძალადობრივ ფაქტში მონაწილე საჯარო მოხელეების დასჯას ითხოვენ.